უფლის პასუხი იობისადმი. ვინ არის, რომ აბნელებს განგებას უგუნური სიტყვებით? სად იყავი, როცა დედამიწას ვაფუძნებდი? ამიხსენი თუ გაქვს გაგება. ვინ დასაზღვრა მისი ზომები თუ იცი? მასზე ბაწარი ვინ გადაჭიმა? რაზე დგას მისი საძირკლები ან ვინ დადო მისი ქვაკუთხედი, როცა გავლობდნენ დილის ვარსკვლავები და ყიჟინობდნენ ღვთის შვილნი? ვინ ჩაუკეტა ზღვას კარიბჭენი, როცა საშოდან ამოხეთქა, როცა ნისლი მოვეცი სამოსლად და წყვდიადი სახვევებად? როცა დავიდგინე ჩემი წესი და დავუტანე ურდული და კარიბჭენი და ვთქვი, აქამდე მოდი, იქით აღარ. აქ შეწყდეს შენი ტალღების ზაზვირთება. თუ გიბრძანებია შენ სიცოცხლეში დილისათვის, თუ გირჩევია ცისკრისათვის მისი ადგილი, რომ ეპყრა ქვეყნის კიდეები და ბოროტეულნი განეფრთხა მისგან. გადაიქცევა საბეჭდავ თიხად და სამოსელივით აჭრელდება, წაერთმება ბოროტეულთ მათი ნათელი და აღმართული მკლავი შეიმუსრება. თუ ჩაგიღწევია ზღვის წყაროებამდე, თუ გივლია.